ხელები ქტაობა, რომელიც ამ ქვეყანას შეიყვანს ევროკავშირში. ჩვენ ყველას მეკუთვნის ევროპა. ა სატანისტების პრობლემები ეწო. მას ჩანს რომ ყველანაირი ორიენტაცია აქვს არეული. არავინ აღარ გაბედოს წითელი ხაზების გადაკვეთა. Ar gaua aravis da arasdros ar gavatarebt am komentars da qovltis ekneba sakadrisi asuti. Mashvelebma stiki zonashi kidev erti tsxedari ibovs edzeben khut mokhalakes. Volodymyr Zelensky partnerobs sahero tavdetsvis gadzlierebaze esaubreba. Ukrainis prezidenti Shvedetis shemdeg Niderlandebshi chavida. Ideevertxel mogesalmebit eterchia Formula 5 saadze me var jurnalisti Georgi Kikabidze. Qlloba Marneulis munitsipaliteti saagento aktual gis informatsit gushin sagamo sopel sadakhloshi 50 tslamde mamakatsma meoghle tsivi yaragit mokla. Gartselebuli tsnobit kats psikhologiuri problemebi khonda tsolma medikamentebis migheba shestavaza, rats sheuratsqobat miigo da meoghles dana gulshi chaartqa. Amis shemden qlloba tvidazianebis miqenebas sadarashi tskheli shvilma sheushala, katsi dakavebulia. Mokluli khaliki dges dagzales. Tbilisi parkingi ukanonot mokmedebs da mizans byudzhetis shevseba tsarmoadgens ase ekhmaurebian opozitsiis aurmadgelebi video kadreb sadas chans rom taksis mzgolis mankana sajarimoze gadaqavt arerti tkhonisa da dasabutebis miukhedavat. Khelisuflebis oponentebis tkmit tbilisi parkings mankanis sajarimoze gadaqvanis ufleba agar aqs mashin, rodetsats mzgoli adgelze miva. Georgi Kuzhinadze mushaobs temaze. Georgi Gismet. Georgi Sakrebulos, opozicioneri, deputatebi, Gushin Sagamos, ganvitarebul Movlineps, ehmaurebia, romelits sazogaduebam, kargat nakhasadas, asakhulia tu rogor, gadakhavt Tbilisi parkingis tsarmadgenlebs, taksis mzgolis, automobilis sajarimoze, imis miukhedavat, rom araertkhel ganumartes Tbilisi parkingis tanamshomlebs, rom ratom arunda gadaiqvanat mankana sajarimoze, aghnishnuli faktebis dros, tavad automobilis mzgolis ki gakhda, sheuzlot opozicion deputatebi aცხადებენ რომ ახლა ხელისუფლება და დედაქალაქის მერია კანონის ზენით ძალადობს საკუთარ მოქალაქეებზე და გაჭირვებულ ადამიანებს უფრო მეტად უმძიმებს ცხოვრებას და ახლა დედაქალაქის მერია არის გადასული ბიუჯეტის შევსებაზე და ისინი ჯარიმებით ცდილობენ რომ შეავსონ ბიუჯეტი. Გარდა ამისა ოპოზიცია ყურადღებას ამახვილებს დედაქალაქის მერის კიდევ ერთ შეუსრულებელ დაპირებაზე. Ეს შეეხება როდესაც დედაქალაქის მერიამ გაწყვეტა ხელშეკრულება City Park-თან და დედაქალაქის მერმა კახაკალაძემ დადო პირობა რომ ქალაქში მოგვარდებოდა პარკინგის პრობლემა, გაკეთდებოდა შესაბამისი ადგილები, იქნებოდა შესაბამისი წერტილები მონიშნული, თუმცა ოპოზიციის თქმით არაფერი არ გაუკეთებია ამ წლების განმავლობაში დედაქალაქის მერიას იმისათვის რომ მოეწყო საპარკინგო სივრცეები და მოქალაქეებს შექმნოდათ უფრო მეტი კომფორტი დედაქალაქში ავტომობილით გადაადგილებისას. კახაკალაძეს აკრიტიკებენ და ამ მიმართულებითაც ოპოზიციონერი დეპუტატები, ისინი მხარდაჭერას უცხადებენ იმ ავტომობილის მძღოლს, რომლის მანქანაც გადახავდათ ასევე საჯარიმოზე და საზოგადოების არაერთი მოწოდების და თხოვნის მიუხედავად თბილისი პარკინგის თანამშრომლები არ უსმენდნენ არავის, რომლებიც იმ ადგილას იმყოფებოდნენ. Am incident, ma kidev ertkhel qvachvena, rom legiti mokhalakhebistvis kanoni da regulatsiebi aris tsalian mkatsri da arindoben mokhalakhebs da stiloben. Ai am cărat acel poli că au văzut repoli chatkiscat maximal doar da voi contanhe bicarim be bisahe, tu mșa calacșiari să se vede privilegii repoli casta, cartul este bici magazinul este bici, ma tiu jachis evrebi, nu mă uitat. Ars parcire bicarim be bimistit, pasla inemșit sobor sunat își gata atgil de bătăm, ma pisesc anone bide să regulăți bia, mă tips. Tavis tavat, sa parcinge infrastructuri smutxoba da. Jarime biscam catreba, amimartule bitaris cargi,
თუმცა როდესაც ხედავთ რომ არსებობენ სპეციალური საშუალო მანქანები რომლებსაც აქვთ ყველაფრის უფლება დაწყებული ბასლაინში მოძრაობით გაგრძელებული უადგილო-ადგილას პარკინგით რა საკმაროა საზოგადოებას უჩდება სრულიად ლეგიტიმური პროტესტი იმ ორმაგ სტანდარტზე რომელიც არსებობს ქართულოცნებასა და ჩვეულებრივ მოქალაქეებს შორის ეს სხვა არაფერია თუ არა კანონის სახელით უკანონო ძალადობა საკუთარ მოქალაქეებს, რომლებიც ინფორმირებულებიც კი არ არიან ნორმალურად საპარკინგო წესებისა და პირობების შესახებ პირიქით, მერია განზრახ არ ახდენს მათ ინფორმირებას იმისათვის, რომ შემდეგ კანონის სახელით იძალოს მათზე, მოახდინოს მანქანების, ავტომობილების გადაყვანა საჯარიმო სადგომზე და ამით 10,000-ობით და 100,000-ობით ლარი შეიტანოს ბიუჯეტში. Am კადრების გავრცელების და გასაჯაროების შემდეგ სოციალურ ქსელში სხვა მოქალაქეები აქტიურად წერდნენ თბილისის პარკინგის წარმომადგენლების და თანამშრომლების მხრიდან უკანონო ქმედებებზე თუ როგორ უკანონოდ მოქმედებს თბილისის პარკინგი, როგორ აჯარიმებენ მოქალაქეებს უმიზეზო და როგორ გადახავთ ავტომობილები უმიზეზო თუ უკვე საჯარიმოზე. მოქალაქეები მოუწოდებენ დედაქალაქის მერიას, რომ აღნიშნული მავნე პრაქტიკა იქნას გადახედილი და შეიცვალოს ეს კანონმდებლობით, რაც შეეხება მომხდარ ფაქტს. გუშინ განვითარდა დედაქალაქში, როდესაც ერთ-ერთი ტაქსისტის ავტომობილის გადაყვანა სადეს თბილისის პარკინგის თანამშრომლებმა საჯარიმოზე. მოქალაქეები მოუწოდებდნენ თბილისის პარკინგის თანამშრომლებს, რომ ავტომობილი არ გადაიყვანათ საჯარიმოზე, თუმცა თანამშრომლებმა ეს არ გაითვალისწინეს. ასევე კადრებში ჩანს თბილისის პარკინგის თანამშრომელი, როგორ უხეშად ესაუბრება ავტომობილის მძღოლს. Георгий Кучинадзе საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ის ადგილი, სადაც უნიკალური ხები გაანადგურეს, სახელმწიფო აუქციონზე გაიტანა ტერიტორია 75,000 ლარად იყიდება. ინფორმაციას ფოტომასალასთან ერთად ევროპა ჩვენი სახლის დამფუძნებელი თონიკე ბარათაშვილი ავრცელებს. საქმე ეხება ქუთაისში გაჩეხილ ასტლოვან ხებს, რომელიც მოჭრეს და ერთ-ერთ სასტუმროს ეზოში დაყარეს. ასაფეხურიან კიბესთან მწვანე საფარი ფაქტობრივად განადგურებული აქტივისტების განცხადებით ეროზიის რისკების გათვალისწინებით ადგილზე ფერდის მდგრადობა კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. Შოში სტიქის ზონიდან 55 კილომეტრის მოშორებით კიდევ ერთი ცხედარია ნაპოვნი მაშველების მიერ. ამ დროისთვის სტიქის ზონაში აღმოჩენილია 28 ცხედარი და საძიებო სამუშები მიმდინარეობს ხუთ პირთან დაკავშირებით. ბოლოს იდენტიფიცირებულ ცხედრებს შორის ზაზა მესხის უფროსი შვილია. Რაჭაში სამხედრო მოსამსახურეები სამძებრო სამუშებს ჭანჭახისა და რიონის კალაპოტებში და მასზე არსებულ კუნძულოვან მონაკვეთებზე ასრულებენ. მაშველებისგან შემდგარი 18 ჯგუფი შოვიდან 54 კილომეტრის მანძილზეა გადანაწილებული. თითო ჯგუფი 4-კაციანი შემადგენლობით 3 კილომეტრიან დისტანციაზე მდინარეების კალაპოტების მონიტორინგსა და ძებნის ოპერაციებს ახორციელებს. Წელდება სამძებრო სამუშაოები მდინარე ჭანჭახსა და მდინარე რიონის კალაპოტებში. ასევე მინდა თქვა, რომ პერიმეტრი არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. აღნიშნული პერიმეტრი დაყოფილია სექტორებად და სექტორებში ახორციელებენ სამუშაოებს ჯგუფები. Ჯგუფები კოორდინირებულად მოქმედებენ, სამხედრო სამსახურეები კოორდინირებულად მოქმედებენ შსს საგანგებო მართვის პირად შემადგენლობასთან და ერთობლივი ძალისხმევით ახორციელებენ სამძებრო სამუშაოებს. დანის ტბაში შემავალი არხები დღეს მოსახლეობამ საკუთარი ძალებით გაწმინდა. ტბაში წყლის დონე უკვე წლებია იკლებს და ტერიტორია ჭაობდება. ადგილობრივებმა შესაბამის უწყებებს რეაგირების თხოვნით ბევრჯერ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. Ახლა გავიგეთ, რომ ტბა კერძო საკუთრებაში და მივიღეთ ის ტბის 80% არის დაჭაობებული, რამოდენიმე ჰექტარით არის ტბა დამშრალი ამ ბოლო წლების განმავლობაში და დღეს მოსახლეობასთან ერთად ასევე ჩაერთო ტბის მეპატრონეც, რომელიც გამოყო მძიმე ტექნიკა, რომელთაც მოხდა ერთ-ერთი შენაკადის, ახლაც მიმდინარეობს იმ შენაკადის გაწმენდით სამუშაოები, გაიწმინდება ეს ერთ შენაკადი, რომელთაც ერთი პატარა შენაკადი მიეწოდება გდანის ტბას საარსებო წყალი. თეატრ ლუკიანის დაუსრულებელი შურის ზიება არ არის გამორიცხული კულტურის სამინისტროს მიერ გამოქვეყნებული აუდიტის დასკვნა რეორგანიზაციის მიზეზი გახდეს. აუდიტი ჩუბინაშვილის ცენტრში გელათის სამონასტრო კომპლექსზე მომზადებული კრიტიკული დასკვნის გასაჯაროების შემდეგ შევიდა. წულუკიანის უწყება მოკვლევის შემდეგ ამტკიცებს, რომ კვლევითი ცენტრი არაერთ კანონს არღვევს და სახეზეა სისტემური ხარვეზები.
როგორც ჩანს, მასზე დაქვემდებარებულ კვლევით ცენტრზე იერიში წულუკიარმა მაღალი სამეცნიერო რეპუტაციისა და მტკიცე მოქალაქეობრივი პოზიციის გამო მიიტანა. Mă gândeam că ar fi ძალიან seriozul să aibă treptu ca vitualistinept mimdinare procese să trată schwa are ert organizația și hteba, da hteba da ce tahnist în romelic culturii sa ministros da cum debare bașia, roșeile bănie da ghi, este cuens texit și hot cuens brzane, ceile bănie da ghi, mza de debă des reorganizații. În ce bine și le centris, nici nu le neba, e ce își cuie și arabi să arunde cauci în desmisie, ar se bubi sau ți le globe, în care are pari, cartul culturii sa, romusa tu zarmazare, hirebule. Sorit să zboară două bise interese bise mitzvelii, ați văzut niște centre în mizgamo, vom tunda de gelatis probleme de tu gama mahule, ce nu urat de bas. Rodi să ați centre ma daina ha, tu rauden didi probleme biar gelatis. Sorit, ma an tavi si șemar te vede, tavi si profesorul balit, armoacine ți ne blaze. Როგორ და რატომ გადაწყდება მოქალაქეების დანაზოგის ბედი მოქალაქეთა თანხმობის გარეშე 7 სექტემბრიდან საპენსიო ფონდში დაგროვებულ ფულს სახელმწიფო სამი მიმართულებით განკარგავს საუბარია სამ საინიციატივო საინვესტიციო პორტფელზე პირველი ნაკლებ რისკიანია ამ შემთხვევაში ფულის დაკარგვის ალბათობა მცირეა და შედარებით მცირეა მოგებაც საშუალო რისკიანის პირობებში ფულის დაკარგვის ალბათობა იზრდება მაგრამ იზრდება შემოსავალიც არსებობს მაღალ რისკიანიც ამ პორტფელში თანხის დაკარგვის რისკი კიდევ უფრო მეტი მაგრამ მაქსიმალურად მაღალია მოგებაც წარმატებული ინვესტირების შემთხვევაში. Საპენსიო სააგენტოში განმარტავენ, რომ მაღალრისკიანი პორტფელი უკეთ შეეფერებათ ისეთ ადამიანებს, ვისაც უყვარს რისკის აღება და ამის ხარჯზე სურთ მაღალი მოგების მიღება გრძელ ვადაში. Ასეთები ხშირად არიან ახალგაზრდები, რომელთაც საპენსიო ასაკამდე რამდენიმე ათწლეული აშორებს. Ფორმულა დაინტერესდა რა იციან მოქალაქეებმა საპენსიო სისტემის მოდელის ცვლილებასთან დაკავშირებით. Să pensiuș răcește, bătălbatonu arăperi să cătulești moșațon gergirobit armoxtara. Piricit guartmeven capicăbit, or capicăbit, sau capicăbit, hat capicăbit, lareobit da. Aruici guartmeven da, scuada scuă firme bichmarob să am țin pensiș danazogibita cu la pers da mitom arăperi armidisiset. Tu ki țin magaltat vihept creditevs da, tu ki vihept ima or mag procentevs guartmeven. Zalian sud dreși ari să pensiuș seriosul. Gada să credem taurobi da. Mare, n-am dulat armoțas. Da, vei ara, moșa, ato una da, cuito neha. Și dimeti da, trameti lari roas la rosa cel pasiv. Zan beuri ar ce mi azi. Cel va pensii să se cam da, se arată tu egal miuaxi. Armoțas, am fost regulatie, vi erați. Reți nu uiți, mine albătă. N-am dulat armoțas. Între cele două colo preșei, s-au sus, da, am publicat o pasă de pensia, ara, s-a mai simt, mi-aș vrea să-i iar se băga. Rana ar de la bază, mi Rundeba tu ara ჩვენს ხორობაში coronavirusi, bolo ერთი კვირის განმავლობაში ყოველდღიურად COVID-ის 300-მდე შემთხვევა დაფიქსირდა. Infecțiuri s-a avut mucopos directorii Tengis Sertsvadze ambobs rom pandemia dasul da magram COVID-19 როგორც რიგით ინფექცია არ გამქრალა. Medicosebis ნაწილი იმ ადამიანებს ვინც ვირუსი რთულად გადაიტანა ვაქცინის booster dozis გაკეთებას ურჩევს. Თუმცა არსებობს თუ არა კლინიკებში შესაბამისი მარაგები ეს უცნობია. COVID-19-ის შემთხვევების ზრდის ტენდენცია საქართველოშიც შეინიშნება. Კერძოდ, ბოლო ერთი კვირის მანძილზე დღეში საშუალოდ ვლინდება COVID-ის 300-მდე ახალი შემთხვევა. Აგრეთვე ფიქსირდება ეგრეთ წოდებული დადებითობის მაჩვენებლის ზრდა 7-8%-მდე, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის მასშტაბით COVID-ზე ტესტირებული ყველა პაციენტისგან დაახლოებით 4000 ტესტი დღეში დადებითი შედეგი უფიქსირდება გამოკვლეულთა 7-8%-ს. Შესაბამისად, გაზრდილია ჰოსპიტალიზაციის შემთხვევებიც, თუმცა სიკვდილობა კვლავ რჩება minimalur nișnulse. RTU-ul შემთხვევები თვეში და ისიც ძირითადად გაგვიანებული მომართვიანობის დროს. Სავარაუდოდ H5Q ვარიანტი შესაძლოა უკვე საქართველოშიც იყოს, თუმცა ოფიციალურად ლაბორატორიულად იგი ჯერ არ დადასტურებულა. Თბილისი ბერლინის მიმართულებით ფრენას წლის ბოლოდან შეძლებს კვირაში ორეის გერმანული ავიაკომპანიის ლუფთანზას შვილობილი ევროვინგზი შეასრულებს. ევროვინგზის გვერდზე ბერლინი თბილისის ბილეთები უკვე გაყიდვაშია. Germanul media stângi Olaf Scholz ma tucarom har sugers. Cine gasa acpeta ministris inițiativas. Tavșe safris mazie lebis deportații stesis gam cațre bișescheb. Cațre rist kmit esa gitru că federalurim care bis întaru pe tenaț gane hileba. Misi pe gans hadebit mușoben sa cartul osa da Moldovi sus sa tuc fe gane bedahia rebis mimar tu lebiteț. Oretas odda samitris pirule custoe și germanii den colaze meti mokalakis deportația sa cartul osici diluit Macedonie și Albanici. Moldova sa da serbeci gan horțiuda.
Gaskraftwerke, die auch mit Wasserstoff betrieben werden, auf den Weg gebracht. Ucrainaში ომის 542-ე დღეს კვლავ იერიშები ხორცელდება რუსეთის ტერიტორიაზე. Კვამლია ბელგოროდის თავზე აფეთქება მოხდა კურსკის რკინიგზის სადგურშიც. Ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით შენობას უკრაინული დრონი შეეჯახა. მომხდარის შედეგად სადგურზე ხანძარი გაჩნდა. დაშავდა 5 ადამიანი მოსკოვის თავზე. Ორი უპილოტო საფრენი აპარატის ჩამოგდების შესახებ ავრცელებს ცნობას მოსკოვის მერი. Sergei Sobianinis, თქმით, მომხდარის შემდეგაც არავინ დაშავებულა. ომის კვლევის ინსტიტუტი ვარაუდობს, რომ უკრაინული კონტრიერიშის ტემპი უახლოეს მომავალში აჩქარდება. Ანალიტიკოსები ამბობენ, რომ უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა რუსი ოკუპანტების მიერ დანაღმული რამდენიმე ველი გადალახეს. ჩენიჰოვში კი რუსული დაბომბვის შედეგად დაშავებულთა რიცხვი გაიზარდა. იერის 7 ადამიანი ემსხვერპლა, 148 დაშავებულია. Ucraina F-16 tipis გამანადგურებლებს ნიდერლანდებისგან და დანიისგან მიიღებს პირობა უკრაინის პრეზიდენტმა ნიდერლანდებში ვიზიტისას ქვეყნის პრემიერისგან მიიღო. ვოლოდიმირ ზელენსკი წერს, რომ შედგა შეთანხმება 42 გამანადგურებლის გადაცემის შესახებ. Ეს მას შემდეგ მოხდება, რაც უკრაინელი მფრინავები და ინჟინრები წრუთნას დაასრულებენ. Ორი ქვეყნის ლიდერმა ანგარიც დაათვალიერეს, სადაც გამანადგურებლები ინახება. Დღის ბოლოს ერთობლივი პრესკონფერენცია დაგეგმილი, სადაც მეტი დეტალი გახდება ცნობილი.